Noiembrie bolos ruisi suanet sa xaligzada a gaușirept 15 kilometri an monacuze sa reabilitatio sa mușau bitres prezident ma de atvaliera. Mihail Saakashvili gzaza gama valir 8 metri ani sigdiz gvira bizgajres procesat de astro. Moinahula istea sa suanebali puncte tromosat gzaza compania Visolia Shenevs. Sopohutișuri ceagortoba ahlap irda pereterșii sopogismant. Sfânta Ruisis, dama ca ușrebelit 15 km, ani Monacoti, Sakartvelos prezident, Mauke, Datova, Mihail Saakashvili, Ramas Nicolae Shultan, Ertatim Kopepoda, Da Atvaliera, Isamushaobi, Romasat, Infrastructuris, Gamintarebis, Samnistro, Ahorcelips, Kerdot, Moina, Hula, Guirabi, Asave, Estakada, Da Susanebeli, Punkti, Pirvali, Sadat, Mihail Saakashvili, Mivida, Esako, Guirabi, Esako, Autobani, Shemat, Genel, Naceli, Ori, Guirabi, Romelit, Servasi, Metri, Sigrid, Serda, Tres, Da Susan, Misi, Gacheri, Samushaobi, Am procesi, Monaceli, Oba, Sakartvelos prezident, Vats Miro, Iskavod, Matal, Din specialul tehnica, Romelit, Sašuali, dat simbolul dat cam cam gaiciu cu guira bis boluc edeli cu guira bis datorile bisemnec să cartulos prezent va gada în etapa moina cu la autobani să se vede schemat generali naționali dacă sunt nebeli puncte romli samușoare să se acorde compania Visoli Mihail Saakashvili ma datorile dat samșene bolu samușoare bie cu datorile bolii atitam șene bolu bis proces dam tot apșim imi din are obțuca moșa pierdete beli samușoare bie tau de am puncte dacă cum bolii ați adamiani. Supermarketi, patate, restaurante, de ce se bazează? Supermarketi, restaurante, autoprofilactică, atichine basașca pe care nu zvolle bistis, da, parking este teritoria, da, ia bazroba, realura tu proadre, ce am zis, one tower, efeși, am zis, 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 ეს იყო მოთხოვნა რომ არ შეიძლება რომ გზაზე რომ მანქანები დგანა ყველა შემოვა ეს თელ ავტობანზე რამდენი იქნება 16 ესე იგი 16 იქნება თელ ავტობანზე და კახეთის მიმართულებით კიდე იქნება ესე ყველგან იქნება დასვენების საშუალება რაღაც ჯამის საშუალება ყველაფერი დანიშნე ალბათ იდენტურები იქნება ყველა პირველი ყველა ძალიან გვიხარია ყველა ინდივიდუალური ყველა რაღაც არქიტექტურული ძეგლია რა ახლა ჩვენ საუბრობ კიდე მეორეზე დიდი გამოცდილება დავიგროვდა თუ მოხდება გადავდივარ და გადავდივარ ყველა ვარ ზათრო დავიწყებ რიკოტზე ხო ალბათ შე რიკოტთან შე არა ამათ ერთჯოლასთან გვაქვს შეთანხმება და ერთჯოლა როცა გადავიწყებთ ახლა პარალელურად გზის ფშენებლობა დაიწყებთ შეგზადავართ ყველა დავიწყოთ აუცილებლად ერთჯოლაშიდან გავაკეთეთ აი ესეთი ერთჯოლაში იქ იქნება მოსა ერთჯოლაში პრომეთი გაჩერდა ეს ადგილი არის მოსასვენებელი და რაღაც მაგაზეც გავთავლეთ აქ იმენად არ იქნება და ერთად თუ ცოტა თანახმად თუ ცოტა აღმოსავლეთ საქართველოს ტრასა უფრო დაწურავით და ძალიან ლამაზია აი მისი კითხედია გორი ჩანს ძალიან ლამაზია და აკეთ ტრასას გავდივარ როგორც იყო ჩაფიქრებული გავდივართ რო ჩაინიშნა აი სუ შუშები არ აი სუ ვიტრაჟები არ ვიცი და ულამაზესი იქნება უბრალოდ ეს რო ნამოვა რა Ești de acord? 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 Ești de acord?
ისე ფუნციაღაც მეორეა გასა. ერთადი რაზე გვიკვირდა მასშტაბი გაგვიკვირდა. ახლა ამ მასშტაბს რო უკრავ დამხელა არც ერთი არ იყო ის. აზერ მასშტაბში ხა ჟურნალისტებსაც უთხარით ესეთი ფუნქციონალური დანიშნულების ობიექტი იმ სასოფლოში, მაგრამ ესეთი ფუნქციონალური დანიშნულების მარა ესე არქიტექტურა სან ვედაოდებ თავს ჩვენ ესე სამყაროში. გერმანიაში ვიყავით საფრანგეთში. უგემოლო და იაფან. და ჩვენ უნდა აღვეშალოთ ისეთი რომ შვილი შულთა შულთა შულებს ძალიან ბოლის აგერ არის. ეს ის და ცოტა გაგიშებ რა. გაგიშებ არა. ერთი რატვი არის? რატვალეთ რა. აქ არის განთავსებული მრავალფუნქციური კომპლექსი, იქნება ავტოგასამართი სადგური, გაიყიდება დიზელის საწვავი, ბენზინის საწვავი და ბუნებრივი გაზი, იქნება ტრაფიკების ობიექტი, განთავსდება სუპერმარკეტი Smarty, მოხდება ასევე სპეციალური ბოქსების გახსნა, სადაც მოხდება ტოტალიზეთების და საბოხი მასალების რეალიზაცია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცალკე დიდი კუთხე გამოუყავი ჩვენ გლეხებს, სადაც მოხდება მათი სოფლის მეურნეობის ნაწარმის რეალიზაცია და ასევე იქნება ძალიან დიდი პარკირების ზონა. ყველანაირი კომფორტი იქნება შექმნილი მოხმარებლისათვის. საქართველოს პრეზიდენტმა ასევე დაათვალიერა ესტაკადა, რომლის მშენებლობა ამ წუთებში მიმდინარეობს, ეს არის 880 მეტრის სიგრძის ესტაკადა, როგორც ინფრასტრუქტურის განვითარების მინისტრმა განაცხადა, სვენეთი რუისის მონაკვეთი არის ყველაზე რთული უბანი ავტობანის, რადგან აქ მიმდინარეობს ერთდროულად როგორც გვირაბის მშენებლობა, ასევე ესტაკადის მშენებლობა და გზის საფარის დაგება. ფოლ ადრესი 46 მეტრია. ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე რთული სამშენებლო უბანია გადაჭარბების გარეშე. მინაკითხეთ რა 15 კილომეტრიან უბანზე არის 870 მეტრიან ორი ესტაკადა, სადაც ახლა ჩვენ ვდგევართ, ორი გვირაბი, რომელიც დღეს ერთ გავჭერი და 15 კილომეტრიანი ბეტონის გზა. ამის გარდა მეერეს პროექტით, გერმანული არქიტექტურის პროექტით აშენებული ეგრეთ წოდებული მოსასვენებელი ქალაქები, რომელიც 16 იქნება, თვითონ ამ ჩქარასული გადაწყვეტილების გასწორებით მთელ საქართველოში. სვენეთი რუისის 15 კილომეტრიან გზის მონაკვეთზე სამუშაოები, სამშენებლო სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და სამუშაოების დასრულება ნოემბრის ბოლოსთვის არის დაგეგმილი. სოფო ხუციშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.